განათლება, ანუ ჯერ ვარ სანო სკოლის მოსწავლე, ვსწავლობ 153 სკოლაში და მე-12 კლასელი ვარ და წელს ვამთავრებ სკოლას. ვიქნებოდი მორაგბერვარა, ალბათ, რა ვიცი, ხატვარი ან მომღერალი. ნიჭი თუ მექნებოდი. საკუთარ თავში მომწონს, რა ვიცი, ბევრი რაღაც მომწონს. ერთგულება ალბათ. კუმირი, ანუ არ მყავს, მაგრამ მყავს სამაგალითო სპორტსმენი ვიტო კოლელიშვილი. მისაბაძი. ბავშვობაში ყველაზე მეტად მინდოდა, რომ სპორტსმენი გამწარიყავი. ბავშვობიდან. ნიჭი, რომელიც მინდა მქონდეს, ბევრი ნიჭი მინდა მქონდეს, მაგრამ ალბათ ყველაზე მეტად ხატვა მინდა, რომ ვიცოდე კარგად და სიმღერის ნიჭი. რაგბი, იმიტომ რომ ისეთი სპორტი, ანუ გუნდურია რა და ამ ცალცალკე არ მიყვარს ესეთი სპორტი, აი მაგალითად ამ მარტო რა ხარ და რაღაც, რა მიყვარს გუნდურობა და რა ვი რა, აი მაგიტობად. რა ვი, ბევრ რაღაცას არ გავაგეთ არასდროს და ახლა კონკრეტულად. ნანობ ალბათ შეცდომებს, რაც დავუშვი გინდათ სპორტში და გინდათ ისე სპორტსკარით. პირველი კლასა მახსოვს. მახსოვს კი. ჩემი სიტყვებით, რა ვი, სიყვარული არის ძალიან მაგარი რაღაც, რაც არსებობს რაღაც სიტყვაში. ყველაზე ბედნიერი, ბედნიერი ძალიან ხშირად ვარ, მაგრამ ალბათ ყველაზე ბედნიერი მაშინ ვიყავი მეორედ რომ მოვიგე საქართველოს ჩემპიონატი. აი წეღან რო ვთქვი რა, გუნდურობა და ის რომ ერთმანეთის სიყვარულის გარეშე არაფერი არ გამოვა რა ჩემი აზრით. კონკრეტულად სისულელე რაც ჩამიდენია, ეხლა რავი, რომელი ვთქვა, მაგრამ სისულელე ყველაფერი უკავშირდება ჩემ ძმაკაცებს რა, ანუ სისულელზე მახსედება ძმაკაცები, იმიტომ რომ სულ ერთად როცა ვართ, სულ რაღაც სისულელეს ჩავდივართ. საყვარელი ადგილი ალბათ, რავი, თელავი მიყვარს ძალიან, იმიტომ რომ თელავში ვარ გაზრდილი და რავი, ანუ ადამიანებთან როცა ვარ, ვინც მიყვარს, ის არის ჩემი საყვარელი ადგილი, რა სადაც არ უნდა ვიყო არავის მნიშვნელობა მოკლედ. საუკეთესო რაც მყავს, ოჯახი, მეგობრები და შეყვარებული. განვიცდი, ანუ ვნანობ და განვიცდი ჩემს ერთი და იგივე სიტყვა და ანუ იმ შეცდომებს რაც საშუალო. ჯერა რომ მივახწევ იმას, რაც მაქვს დასახული მიზნად. რავი, რავის ვიყერებ ძალიან ხშირად. აუ ბოლოს ვიტირე 18 წლამდელები რო ვიყავით ახლა ევროპის ჩემპიონატზე, ფინალში გავედით და ფინალი წავაგეთ და აი ბოლოს მაშინ ვიტირე. აი არ მჯერა რომ იძახიან, მაგალითად მოგება და წაგება ძმები არიანო, ჩემთვის არ არის და არ მჯერა ვიბაქის რა. ყველაზე რთული პერიოდი, აი ალბათ არ მქონია ჯერ მასეთი ყველაზე რთული პერიოდი. რაღაცები იყო, მაგრამ თავარი შეხვედრა სპორტში, აი ეგ წეღანაც, ანუ ფინალი 18 წლამდელების და სპორტს გარეთ სადღაც 1 წლის და თვეების წინ შევარდენზე რაგბის სტადიონზე იყო ჩემი ერთ-ერთი თავარი შეხვედრა. რავი, ძალიან ძვირფასი რაღაც რაც განაშენა. პირველი სიყვარული შემიძლია ვთქვა, რომ ეხლა მაქვს, ანუ რა და ძალიან კაია. ივილი, რავი, ფიზიკური ბევრი ძალიან, მაგრამ ესე სულიერი რაღაც არ მახსენდება ახლა კონკრეტულად, რაღაც არ მახსენდება. რისი მწვანია, აი თამაში რომ აქვს და ძალიან ცუდად რომ ვთამაშობ და ჩემ გუნდს ვერაფერში ვერ ვეხმარები, აი მაშინ მწვანია ძალიან. მოტკეცილ ჯინს არასდროს არ ჩავწ. კომპლექსები, რავი, ჩემი აზრით არ მაქვს ახლა ესეთი კომპლექსები არ მაქვს. 3 მინუტი რომელიც სულთან და მაქვს არის საფულე, ტელეფონი და კიდე და მაქვს. რავი, აი ეს სამაჯური. ჩემი დილა, ანუ წესით სკოლით იწყება, მაგრამ ძალიან ხშირად ვაცდენ და ამიტომაც ჩემი დილა იწყება სადღაც 12-ზე პირველისკენ და ანუ ცუდია ეგ რა და იმედია გამოსწორდება. გამოსწორდება. მოგონება ბავშვობიდან ახლა გამახსენდა. მე ჩემი ძმაკაც და ჩვენი ოჯახები ვიყავით სადღაც მთაში, არ მახსოვს ზუსტად სად. და რავი, რო ავედით, რაღაც ძალიან ნისლიანი ამინდი იყო და დაგვიგორდა ბურთი.
ხოდა ამ ბურთს გავეკიდეთ მოკლედ და მე დავიკარგეთ და დიდი ხანი გვეძებდნენ. რავი, ბოლოს გვიპოვეს და ის გამახსენდა რა სხვა ფერმაშია. დეპრესია არ მქონია, 500-ზე ყოფილა ბევრი, მაგრამ დეპრესია არ. მეშინია ალბათ იმის, რომ ადამიანებს, ვისაც ჩემი იმედები აქვთ, არ გაუცნობენ. ხასიათი ვარ ძალიან მშვიდი, მაგრამ როცა ხასიათზე ვარ, ცუცი ხასიათზე ვარ, ცოტა პეთქებადი. პროფესიული ჩვევა მე და ანუ საერთოდ ხო მე მაქვს, ანუ გვაქვს თილისმა, სუპერმენის ეს პატარა სათამაშო, რომელიც ყველა თამაშზე დაგვაქვს რა. აი, ეს არის ჩვენ. ჩემზე ამბობენ, რომ ყველაფერი არა, მაგრამ ბევრი რაღაც მეზარება. ანუ ზარმაცია რა. ვერ ვიტან, როცა ვაგებ თამაშს. საზა კორელიში. საყვარელი ფილმი არის ჭკვიანი ვილ ჰენტინგი. ბევრ რაღაც არ გავაკეთებ ძალიან და ეხლა რავია, ის გამახსენდა ალბათ. ანუ გუნდს არ უღალატებ, რაც ამ და გადამიხაზონ არ მაგაც. ქალთ რო დაუბადებულიყავი, ვიქნებოდი დედა ჩემი, ანუ მინდა რომ ყოფილიყავი დედა ჩემი, იმიტომ რომ აი ესეთი რაღაცები შეუძლია, ჩემთვის შეუძლებელი რო ჩანდა და რავი ძალიან ძლიერი ადამიანია და კარგი. არა წინა ცხოვრების რავი, არ მჯერა, არ მჯერა. რომ რა ტიმ რაც თავი დაანება. შანსავი ცხოვრების წესი არის პირველ რიგში ძილი, ანუ კარგად უნდა გეძინოს, არც ბევრი, არც ნაკლები. კიდე სწორი კვება, ძალიან აუცილებელია ეგეც და ბოლოს რა თქმა უნდა ვარჩი. საკუთარ თავში მსურს, ალბათ იმის გაუმჯობესება, რომ ანუ სიზარმაც რა. ცოტა ისეთ ბეჯითი რო ვიყო. ძალიან მაგარ ადამიანს. თავს კომფორტულად ვცნობ, როცა ვარ ვარჯიშზე და როცა იმ ადამიანებთან ვარ, ვინც მიყვარს. დროის მანქანა რომ მქონდეს, წავიდოდი წარსულში. რავი, საქართველოს ისტორიაში, საი რაც მაინტერესებს, ყველაფერს ნახავდი. კიდე რაგბის მსოფლიო ჩემპიონატებზე ვიქნებოდი. და მომავალშიც დიდი სიამოვნებით წავიდოდი და ვნახავდი ჩემს მომავალს და სხვებისთვის მაინტერესებს. არ მიფიქრია მაგაზე არასდროს. დღეს მიყვარს და ღამეს მიყვარს, არ აქვს მნიშვნელობა ჩემთვის. ჩემი მიზანი არის, რომ გავხდე წარმატებული მორაგბე. ფული საჭირო არის კი? კი, საჭიროა. მე ვფიქრობ, რომ საჭირო. არც ძალიან ბევრი, მაგრამ უფლობაც არ არის. მილიონი რომ მქონდეს, როცაც რომ ექნებოდა, ბევრი აი ვიმოგზაურებდი და ბევრ რაღაც ვნახავდი წელი. ვაფასებ ადამიანებს, რომლებიც არ იტყუებიან და ერთხულ ადამიანებს. ჩემთვის წარმატება დაიწყო ალბათ წინა წელს, როდესაც პირველად მოხვდი სანაკრებოს შერჩევაზე. კარგი მორაგბე და კარგი ადამიანი.